ქუთაისში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გიორგი შავგულიძემ ბრიფინგი გამართა ქუთაისის საკრებულოს უპარტიო დეპუტატმა ადგილობრივ თვითმართველობაში გაზრდილი შტატების შესახებ და პროექტ კორპუსის ფარგლებში კოორდინატორებზე ისაუბრა. მისი განცხადებით ნაციონალურმა მოძრაობამ წინასაარჩევნოდ ქუთაისის მერიაში თანამშრომელთა რიცხვი გაზარდა, რაც საბოლოოდ ადგილობრივ ბიუჯეტზე აისახა. ასევე პროექტ კორპუსის ფარგლებში დასაქმებული ადამიანების საარჩევნოდ იქნა გამოყენებული. მისივე განცხადებით არამიზნობრივად იქნა დახარჯული თანხები ქალაქის ცენტრალურ მოედანზე შადრევანისა და ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებასაც. როგორც დეპუტატი აცხადებს, პრეტენზიები და მოთხოვნები ბევრჯერ გააცნეს ადგილობრივ ხელისუფლებას, თუმცა უშედეგოდ. პირველი ის რომ ასე ახლა ხანში შეცვლილი იქნა ბიუჯეტი და ვიმედოვნებდი იმას რომ მასში ამოღებული იქნებოდა ის მუხლები სადაც გაგაბერილი არის შტატები. კერძოდ განსაკუთრებით საყურადღებო არის პროგრამა კორპუსი რომლის თანახმად 125 საშტატო ერთეული გამოყოფილი იქნება კოორდინატორებისათვის. წინაწლების პრაქტიკამ გვიჩვენა რომ ეგრეთ წოდებული კოორდინატორები გამოყენებული არის ნაციონალური მოძრაობის მიერ საარჩევნო შტაბებში. ეს როგორც საპრეზიდენტო ასე საკრებულოსა და ასე საპარლამენტო არჩევნების დროს აშკარად და თვალშისაცემი არის.